მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს ვისაუბრებ ესეთ თემაზე, რომელსაც ქვია ძაღლების ტესტირება. ბევრჯერ დამისვეს ეს კითხვა, ვაპირებ თუ არა ხო და ვაჩხუბო და ასე შემდეგ. ანუ ეხავე აგიხსნით რა არის ძაღლების ტესტირება, ანუ რას ნიშნავს ეს ჩემთვის პირადად და რას ვფიქრობ მე ამაზე. რაც შეეხება ტესტირებას, მეგობრებო, პროპაგანდას არ უწევ არაფერს, უბრალოდ ვცემ კითხვებზე პასუხს და გამოვხატავ ჩემ აზრს. ანუ ტესტირებები უნდა არსებობდეს, ანუ ტესტირება ის არ არის, რომ აუცილებლად ძაღლი უნდა აჩხუბოთ. არის რაღაც ჯიშის ძაღლები, რომლებიც შექმნილები არიან, გამოყვანილი არიან იმისთვის, რომ ინადირონ, არიან ისე ჯიშის ძაღლები, რომელიც არიან გამოყვანილები, მაგალითად, რომ დაიცვან, იდარაჯონ და ასე შემდეგ. ამიტომ, მეგობრებო, ტესტირება არის ბევრნაირი, მონადირე ძაღლმა ჩემი აზრით უნდა გაიაროს ტესტირება ნადირობაში, იმიტომ რომ ჯიში არ გაფუჭდეს, კი მესმის, რომ შეიძლება მოგწონდეთ რაღაც ჯიშის ძაღლი და არ გევასებოდეთ ნადირობა, ხო, მაგალითად. აი ახლა ვეცდები მოვიყვანო მაგალითი, სწორედ რომ გამიგოთ, რაზე მაქვს საუბარი. მაგალითად, ავიღოთ კოკესპანიელი. კოკესპანიელი არის არაჩვეულებრივი მონადირე ძაღლი, მაგრამ ბევრს ყავს შეძენილი როგორც დეკორატიული და ამ ძაღლებს როცა აჯვარებენ ტესტირების გარეშე, რამოდენიმე თაობის შემდეგ ეს ძაღლი კარგავს თავის თვისებებს, რითვისაც იყო შექმნილი. ანუ რჩება ვიზუალურად კოკესპანიელი, შეიძლება საბუთებით იყოს, სუფთა სისხლის იყოს, მაგრამ თითო შინაარსი ამ ძაღლის იკარგება. ამიტომ სასურველი შეიძლება ისე ჯიშის ძაღლები, რითვისაც გინდათ, ანუ თუ გინდათ მონადირე ძაღლი, შეიძლება მონადირე ძაღლი, თუ გინდათ რაღაც ისეთი ოთახი ძაღლი, შეიძლება ოთახი ძაღლი. ეხლა დავწერთ ამ ძაღლებს და გავაგრძელებ საუბარს. აი ხოდა. თვითონ გვეცო, თვითონ ყებს და მეორე წკუტნებს. აი კარგი ბიჭია ხოდა. აი უშიშარი კაცი. ამო იმედია, მეგობრებო, ჩემი სიტყვებით არავის არ ვაწყენინებ, ეს არის უბრალოდ ჩემი აზრი. ეს არ ეხება მარტო კოკესპანიელებს, ეს ეხება ბეოჯიშის ძაღლებს, უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე. ასევე ეხება გერმანულ ნაგას, რომელიც დღესდღეობით ძალიან გაფუჭდა. გერმანულ ნაგას ლექს როცა ყიდულოთ იმისთვის, რომ დაიცვას სახლი ან ბინა, ხო? რა გინდათ ეგეთი გერმანული ნაგაზი, რომელიც იქნება შიშარა და ქურდი რო შემოვა, შეიძლება გაქცევა სადოს ძაღმა და შეიძლება მინიმალოს და წკუტნი დაიწყოს. ამიტომ ესეთი რაღაცები რომ გამოურიცხოთ, არ აქვს მნიშვნელობა რა ჯიშის ძაღლია ეს, გერმანული ნაგაზია თუ როტველერია თუ დობერმანია, საჭიროა ტესტირება. ანუ ესეთ ძაღლები უნდა გაიტესტონ, მაგალითად ფიგურანზე, ხო? ინახოს როგორ მუშაობენ, როცა ხედავენ უცხოს, როგორ იცავენ ბინას ან სახს და ტესტირების შემდეგ უნდა შეჯვარდნენ, რომ ეს ბრაკი ლეკვები და ძაღლები გამოურიცხოთ ჯიშიდან და შევინარჩუნოთ სუფთა ჯიშის ძაღლი და ამ ჯიშის აზრი და არსებობა და შექმნა, რისთვისაც შეიქმნა, ხო? როცა ტესტირების გარეშე ჯვარდება ძაღლები, სამომავლოდ ფუჭდება ჯიში. ხო და რო არ გავაფუჭოთ ჯიში და შევინარჩუნოთ ის თვისებები, რა თვისებების გამო ვყიდულოთ ლეკვებს და ამ ყიდით ლეკვებს, ამიტომ შობლებმა, ლეკვების შობლებმა უნდა გაიარონ ტესტირება. თუ მონადირე ძაღლია, სასურველია, რომ მონადირე შობლებისგან შეიძინოთ. თუ დარაჯი ძაღლია, საჭიროა და სასურველია, რომ შეიძინოთ ისეთი ძაღლებისგან, რომლებსაც აქვთ ტესტირება გავლილი და მუშაობენ კარგად ფიგურანზე. ამიტომ ხოდაც უნდა გაიტესტო, სანამ შეჯვარდება. არ შევაჯვარებ არავითარ შემთხვევაში, ხოდა სანამ არ გავტესტავ ფიგურანზე და არ დავრწმუნდები, რომ ღირსეული ძაღლია შეჯვარებისთვის. ეხლა მივაბი ხოდა, რომ უკეთ გაჩვენოთ როგორ ტანზია ხოდა, თორე სუ მოკლეზე დამკავს და
მთლიანად არ ჩანს ზაღლი. აი ესეთ ვიძია, კაი მსხვილი თათები აქვს, კარგი თავი აქვს, 8 თვის ლეკვისთვის კარგი წონა აქვს, 48 კილოს იწონის, სიმაღლეში 74 სანტიმეტრია. აი, კარგი ბიჭია ხოდა. ისევ დაუბრუნდეთ ტესტირებებს, იმედია არავის არ გიწყინათ ჩემი ნალაპარაკები. თუ მაინც და მაინც აიჩებეთ კოკე სპანიელი და გინდათ რომ სახში გყავდეთ, იმას არ ვიძახილო, აუცილებლად თუ იყინოთ მონადირე ძაღლი, უნდა გაიქცეთ მაღაზიაში და შეიძლება თოფი და ნათილობა დაიწყოთ. არა მეგობრებო, უბრალოდ ნუ შეაჯვარებთ. ანუ თუ შეიძლება ლეკვი იმისთვის რომ გყავდეთ სახში როგორც დეკორატიული ძაღლი ან მეგობარი, მაშინ ნუღარ შეაჯვარებთ და ნუღარ გააფუჭებთ ჯიშს. თუ მაინც და მაინც შეჯვარება გინდათ მომავლისთვის და გეგმავთ, მაშინ შეიძინეთ ისეთი მშობლებისგან ძაღლები, რომლებიც არიან გატესტილები და თქვენ თვითონ გატესტეთ თქვენი ძაღლი. ეხლა რაც შეეხება ძაღლების ბრძოლებს, ხო? ანუ თქვენ როგორც ეძახით ჩხუბს. მნიშვნელობა არ აქვს, ეს ქართული ნაგაზია, ალაბაია თუ კავკასიური ნაგაზია და ასე შემდეგ. პირველი რაც მოგდის თავში, ის არის რომ ნაგაზი მგლის გუდავი ძაღლი უნდა იყოს ძლიერი. უნდა იყოს ძლიერი და უნდა იყოს მამაცი. ანუ უნდა დაიცვას ფარა და საჭიროების შემთხვევაში უნდა იბრძოლოს მგელთანაც, ხო? ხო და რომ გავიგოთ რამდენად უშიშარია ჩვენი ძაღლი, ამიტომ ტარდება ტესტირებები. ანუ მე ახლა არ მონაწილეობ ტესტირებებში, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი უბრალოდ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის პროპაგანდა რომ აჩხუბოთ ძაღლები ან რაღაც მაგდაგვარი. აი, კარგი ბიჭია ხოდა. რატო იტესტებია მგლის გუდავი ძაღლები ერთმანეთთან? მგლის გუდავ ძაღლებს ვეძახი ალაბაებს, ქართულ ნაგაზებს და ასე შემდეგ. ანუ მგლის პოვნა და შოუნა არის ძალიან ძნელი, მით უმეტეს ქალაქის პირობებში შეუძლებელია. მარტო თუ ხვდებიან ერთმანეთს მგელი და ძაღლი, ხვდებიან სადმე ინდორში ან ხეში. სოფლებშიც ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ მგელი დასახლებულ პუნქტში ცდილობს არ შემოვიდეს. ძალიან შეერი უნდა იყოს რომ შემოვიდეს დასახლებულ პუნქტში და ამიტომ სხვა გზა როარ აქვთ და უნდა ძაღლის ტესტირება და არის საჭირო ერთმანეთში ტესტავენ რომ გამორიცხონ შიშარა ძაღლები და მხოლოდ აჯვარონ ის ძაღლები რომლებიც არიან მამაცები და არიან კარგი წარმომადგენლები თავის ჯიშის. ამიტომ საჭიროა დატესტვა რომ ბრაკი გამოირიცხოს. კი არის ხოლმე დატესტილ ძაღლებშიც რომ ლეკვები 10 ლეკვიდან ეხა 10 ვერ იქნება მამაცი, შეიძლება 5 იყოს შიშარა და 5 კარგი, მაგრამ როცა დატესტილი არ აკავს შეიძლება 10-დან 10-ვე იყოს ბრაკი, მიხვდით? ამიტომ საჭიროა ხოლმე დატესტოთ ძაღლები. ერთ ლეგენდარულ ძაღზე მინდა მოვიყვანო მაგალითი, რომელსაც ერქვა მახო. მახო არის ხოდას დიდი ბაბუა, აი კარგი ბიჭია ხოდა. და მახო იღებდა მონაწილეობას ტურნირებში, ანუ ტესტირებებში და მიიღო ჩემპიონის ტიტული. არა მარტო ტესტირებაში, არამედ გამოფენებზეც იღებდა მონაწილეობას, სადაც არაერთხელ გახდა ჩემპიონი. ამიტომ მეგობრებო, ნუ დაიზარებთ, გამოფენებზეც გაიყვანეთ ხოლმე ძაღლი, არ აქვს მნიშვნელობა რა ჯიშის ძაღლი ხავთ, კაი იქნება თუ ექსპერტის შეფასება გექნებათ. ამიტომ ჩვენც ვაპირებთ რომ ხოდა გავტესტოთ, მაგრამ ჯერ ადრეა, ჩვენი ხოდა არის ლეკვი, მაგრამ გატესტვა მეგობრებო, ანუ ისე არ გაიგოთ, არ მევასო მაგალითად გატესტვა როცა იქცევა რაღაც ბიზნესად, ხო? რო ფული იშოვოთ, საწუთოვი ძაღლები აწვალოთ და ჯიბის ფული იშოვოთ. არა, ეგეთ გატესტვაზე არ მაქვს ლაპარაკი. ესეთი გატესტვის წინააღმდეგი ვარ. მე გატესტვაში გულისხმობ იმას, რომ მიხვდეთ ვისი მაქნისია თქვენი ძაღლი და შეგიძლიათ თუ არა თამამად შეაჯვაროთ და არა ბიზნესად რო აქციოთ ეს ორთაბრძოლები. ანუ სწორედ გამიგეთ, მე მგონი, და სწორედ ავხსენე ეს ყველაფერი. წამოდი ხო და წამოდი მეჩქარება, საჭმელიც უნდა მოვიტანო. დაანებე თავი.
წავიდეთ ხო და კარგი ბიჭია. ვისაც არ ეზარება ყველა ჩვენ გვიყებს. ეხლა სახლამდე ყველა კედელს უნდა უსუნო? აგროვებს, აგროვებს ინფორმაციას უბნის ალფა მამლებზე. აი, კარგი ბიჭია ხოდა. აფინა და ზარა გძნობენ, რომ ხოდასთან ერთად ავარ სასეირნოდ. აი, ეჭვიანი ძაღლები არიან მაგარი. ახლა გავიქცევით უცებ საჭველზე და გადავიღებ, რასაც შევიძენთ, გაჩვენებთ ყველაფერს. საყაიფოდ მიდივართ ხოთაშორის 80 კილომეტრ საათი, ახომეთვი არის 3-ზე, ცოტა კი ხმაურობს თავი მიდრო, მაგრამ არაუშავს, თავი საქმეს აკეთებს რა. მოვედით ქათმის ფერმაში, აი ესე გამოიყურება ყველაფერი. ერთწამით გაჩვენოთ, თვითონ აწარმოებენ საკვებს. მე რასაც ვირთავ. აი ესე დაადგარებია დიდი უზარმაზარი. აი ჩვენი ბენდიც. შევიძინეთ აი ესეთი ქათმები, საკაიფოდ გამოიყურება. აი ესეთი ქათმებია. შევიძინეთ ასევე ქათმის ფეხები და თავები. აბა მეგობრებო, ამით უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.